მოგესალმებით მეგობრებო, როგორც ხედავთ, დღეს ვართ CS:GO სკინზე, სადაც $3000 გვაქვს დეპოზიტზე. როგორც წინა ვიდეოში შეგპირდით, ამ ვიდეოში გვექნება ვაუჩერის გათამაშება 80 დოლარიანის. აი ამ ვაუჩერის ერთ-ერთის და უბრალოდ ამ ვიდეოზე დაკომენტარებაა საჭირო, მეტი არაფერი და ამის შემდეგ ვიდეოში უკვე გამოვავლენთ გამარჯვებულს. ასე რომ ეს ვიდეო ავაცოთ დაალაიქეთ, არხი გამოიწერეთ, პრომოკოდი საიძინო გამოიყენოთ აუცილებლად ZERONO, აი აქ უნდა ჩაწეროთ ZERONO და როდესაც ამ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხვევათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ ვინც პირველად იქნებით საიძე. ასე გვაქვს გათამაშება ამ ვაუჩერის გარდა, ესეთი სამი სკინი თამაშდება, რომელსაც უკვე აქ ცეცხლი უკიდია. დღეს რა არის? 10 დღეში დაახლოებით ამებსაც წაეკიდება ცეცხლი. ასე რომ თუ 10 დოლარს დაადეპოზიტებთ, მიიღებთ აი ამ სამი დანის გათამაშების მონაწილეობას თუ 5-ს ამ ორში და თუ 3-ს მარტო ამაში. 400, 700 და 800 დოლარიანი სკინები თამაშდება. წარმატებებს გისურვებთ. როგორც გითხარით, ვაუჩერის გათამაშება უბრალოდ დაკომენტარება საჭირო, ერთი კომენტარი და გავფილტრავ, ანუ ბევრჯერ რო დაწეროთ კომენტარი არ ჩაგეთვლებათ, მაინც აზრი არა აქვს. ასე რომ უბრალოდ დააკომენტარეთ და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად გამოვავლენ გამარჯვებულს. კარგი, ეხლა სანამ დავიწყებთ кейსების გახსნას და რაც არ უცხებს, პირად სვაპზე გეტყვით ორი სიტყვით, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან შეიძინოთ სხვა სკინები, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი პრომოკოდი ZERONO. Так, ეხლა მე upgrades გავაკეთებ, კი არა, case battles გავაკეთებ ერთს და შემდეგ უკვე თან 3000 დოლარი გვაქვს, ბევრი გვაქვს. რამე ძვირიან იმებს ჩავდებ რა, რაც მევასება ისეთებს. აი მაგალითად ეს იყოს, glove case-ი იყოს, ესეც იყოს, knife-ი იყოს, royal, იმენა ჩემ, ეს არ მევასება, ეს იყოს, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს, უკვე 1000 დოლარზე ვარ და გვეყოფა. საკმარისი кейსებია, 1 2 3 4 5 6 7. 1000 დოლარის. ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, freeway-ზე და ბოტთან ერთად გავუშვებ. აბა, მიდი. აბა, წარმატებები. ერთნაირ რაღაცებს მიგდებს სულ. აჰა. რა ხდება ე? ეს რა ღირს ეს ხელთმანი ძვირი ღირს? აჰა, არ ღირს ძვირი. კარგი ხარ, ეს უფრო ძვირი უნდა ღირდეს წესით. მშვენიერი, არ გაგიჟდე, არ გაგიჟდე. დანა დავაგდეთ აქაც. რამდენი წამოვიღეთ? ორი წამოვიღე? 3200 დოლარი წამოვიღე ბიჭო? ხო, მამე წამოვიღებდი ამდენი რაღაცა დავაგდე. ხო. მაღიარეთ. უბრალოდ აიღეთ და მაღიარეთ. ანუ სხვანაირად არ გამოვა რა. წავედით ახლა кейსები იყოს. სად დავაგდე ბიჭო ის 1500 დოლარიანი დანა რა кейსში დავაგდე? აბა ორი ცალი ის გავხსნათ. არ გადახვიდე ეს თუ კაი ხარისხი ძვირი ღირს. კაი. ორი გულოვი გავხსნათ. ოპ. არა, ეს სხვა არის. 30 ის მეგონა. 169. კაი, ნაიფიც აბა ორი ცალი. აქ აპგრეიდის გაკეთებაც არ მინდა, ხელა პროფიტში ვარ უკვე ხალხო. ანუ ჩვენ 3000-ით დავიწყეთ, ხო? სამით დავიწყეთ. კაი, აბა ეს სამი ცალი. აუ, აქ ძალიან ცუდი რაღაცები დაგვიყარა ხალხო. ო, არა. ნუ მთლად ცუდად არ წავსულათ, ეს რა არის? Divine, კაი, ერთ შანსს მივცემ ამას კიდე. გადადგით ხელთათმანები, რომელიც ეღირებოდა 271 დოლარი, თუ კაი ხარისხს დააგდებდა. აბა Divine გავხსნათ სამი ცალი. უ, რა კაი ის მივეცი, ბეთლი, ძალიან გამისწორდა. აი აქ ჩაკუკვას აქვს ადგილი. კი ბატონო. მოდი გავხსნათ მაშინ ორი ცალი ეს.. აქაც ძალიან ცუდია. ბიჭო, რომელში დავბაგდე ის კი არ მახსოვს და ერთი წამი ჩვენ და 100-იანი ჩავდე. ეს ჩავდე. აი აქ ჩავ, ეს აი აქ ხო? არა, ეს არა. ეს არ ჩამიდია. სადა ვარ ერთი ვარ ეს. მერე ჩავდე. არა, აქამდე დავაგდე. აქ მაქვს. აი აქ, აი აქ დავაგდე. ეს რომელი დავაგდე? 1500-იანი დავაგდე, ხო? ეს დავაგდე? არა, ეს არ დამიგდია. სად დავაგდე, ბიჭო? ო, ძალიან ჯერ მეშლება ხა როგორ ხვდები რომელში დავაგდე. აქ ხო არ დავაგდე, ბიჭო? არა, აქ არ დამიგდია. კი, აქ დავაგდე. ერთი ცალი გავს. დაგვიგდე, მიდი რა. აი, მე მეზიზღები შემეშვი რა. 150 გვაქვს? 150 თუ გვაქვს, მაშინ გავხსნათ ეს. დაგერები, რა არის? 150 არ აღირება. 79. კაი, ერთი 32-იანიც მივცეთ. და ამით მორჩება кейსების გახსნა. მორჩება დროებით, ოღონდ აი აქ შევალთ და ამას დაგვიგდებს. ჩვენ გვაქვს 4500 დოლარი, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უკვე პროფიტი გვაქვს 1500 დოლარიანი, სადაც უფრო ერთი ხუთზე რო ავიდეთ, ვაფშე მაგარი იქნება რა. ანუ პლუს 500 დოლარი. ერთი 900 დოლარიანი რო დავაგდოთ აქ ჩვენ. ავდივართ ხუთზე. მაგრამ ვერ ავედით. არ და პირველი აქან აქ აგდებს ხოლმე, მაგრამ რაღაცა არ წაიღო, ხო? აუ, კარგი ეხა. ამ მარჯვე კიდევ ავაგდებ. რაღაცა ძალიან შეუტიე ხალხო მე და არ მომწონს ეს ამბავი. ეგრე რა. რამდენი გვაქვს ეხა? ეხა უკვე ბევრი გვაქვს. ეხა უკვე 4900 გვაქვს. ეგაა, დავპროფიტდით იდეალურად, ძალიან კაი სკინები დავიტოვეთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არ გამოიწერეთ, შეგახსენებთ. პრომოკოდი ID არის ZERONO, რომელსაც თუ გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგექცევათ 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ მის პროფიტ იქნებით საიტზე, ასევე გვაქვს გათამაშება სკინების, სადაც თამაშდება ესეთი ულამაზესი სკინები, და ასევე გვაქვს ამ ვიდეოში კომენტარები არის საჭირო, უბრალოდ ერთი კომენტარი ერთი ადამიანისგან, რომ აი ეს 80 დოლარიანი ვაუჩერი გავათამაშო, ასე რომ წარმატებებს გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. პაკა.